მოგესალმებით მსმენელებო, დღეს მე გავაკეთებ შეფასებას რამოდენიმე დღის უკან გავრცელებულ ვიდეოზე, სადაც სტუმრად ყავდა უცნობს ზურაბ გერჩი ჯაფარიძე. სანამ დავიწყებდე ამ თემაზე შეფასებას, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. თქვენ იცით რომ რამოდენიმე დღის უკან ყავდა მოწვეული სტუმრად უცნობს, იგივე გია გაჩიჩილაძეს თავის გადაცემაში კიდობანში გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი ზურაბ გირჩი ჯაფარიძე. ძალიან საინტერესო ვიდეო იყო ეს და საინტერესო დისკუსია, დებატები აღგინეთ ის დაარქვით, საკმაოდ ეპატაჟორიც და პოპულარულიც გახდა. Რა იყო გია გაჩეჩილაძეს მიზანი? თქვენ იცით რომ გია გაჩეჩილაძე, ნუ უცნობის გამმართლებელი არის ერთ-ერთი. პირდაპირ არ აღიარებს რომ მე უცნობის ხარდამჭერი ვარ, უბრალოდ იძახებს რომ აი უკეთესი არ გაგვაჩნიაო და სხვა გზა არ არისო. ხოლო ჯაფარიძეს სურს ამთავრობის შეცვლა, მას მიაჩნია არალეგიტიმური არის ეს მთავრობა, რა თქმა უნდა მათ შორის წავიდა დაპირისპირება და უცნობს, ნუ რა უნდა და ამით არ ვიცი, ან რეიტინგის დადება, იმიტომ რომ ეს იყო ახალი, ასე ვთქვათ, საზაფხულო არდა შესვენების მერე პირველი გადაცემა იყო, ან ის უნდა რომ აი დაერწმუნებინა ჯაფარიძე, რომ ჯაფარიძე ცდება, ესეც შეიძლება. ჯაფარიძეს სურდა რომ უცნობის მხარდამჭერებისთვის აეხსნა თუ რა მდგომარეობაში ვარ დღეს. ეს ძალიან კარგი მეთოდი არის მოწინააღმდეგესთან მისვლა, როცა მოწინააღმდეგეს მხარდამჭერებთან შენ გსურს რომ გააგებინო რა ხდება ქვეყანაში, უფრო უკეთესად და რის მიღწევას ცდილობ. ეს კარგი, ასე ვთქვათ, გზავნილი იყო ჯაფარიძეს მხრიდან. ამ ვიდეოში გამოჩნდა ის რომ ინტელექტუალურად, განათლების დონითაც ჯაფარიძე ბევრად მაღლა იდგა ვიდრე უცნობი. და გეტყვით რატომაც. მას უამრავი არგუმენტები მოჰყავდა ჯაფარიძეს, ხოლო უცნობს ვერ მოყავდა არგუმენტები და წყობიდან გამოდიოდა ნერვები, ეშებოდა სურს ხვა თემაზე გადადიოდა. მას არ ქონდა კონტრარგუმენტები რომ აეპასუხა რომ იცი რა, ეს ესე არ არის, აი მტკიცებულებები, ანუ ჯაფარიძე მტკიცებულებები აჩვენა და ეუბნეოდა. პირველი დაპირისპირება აქედან დაიწყო რომ მე მშვიდად არ ვარო, ჯაფარიძე ეუბნებოდა, ხოლო უცნობი ეუბნებოდა მე მშვიდად ვარ ამ ქვეყანაშიო, შვილიშვილები მყავსო და მშვიდობა რომ არის კარგიო, მე არ ვარ მშვიდათო და რატო არ ხარ მშვიდათო? რო უთრო უცნობა ჯაფარიძემ თქვა რომ ჩვენს მასაც რომ მქონდესო 7 მილიონი აღებულიო, მე 7-ად ვიქნებოდიო. და ამაზე გაბრაზდა უცნობი, რა 7 მილიონიო, არა აქვს აღებული, ტყუილს იძახი შენო. და მერე მართლაც დაგუგლა ჯაფარიძე მობილურში და აჩვენა რომ მართლაც აქვს 7 მილიონი მიზმას აღებული სესხის სახით და დღემდე არ დაუბრუნებია თავრობისგან. და მერე გაჩერდა, იმიტომ რომ მართლაც სიმართლე იყო ეს. უბრალოდ არ ელოდებოდა იმას რომ ჯაფარიძე ამას გამოიყენებდა, არ ელოდებოდა ნამდვილად. კიდე ძალიან ბევრი სულელური კითხვა დაუსვა, ნუ რატო მოქმედებს ამერიკა თავისი ინტერესებითო? რავი, ასულელური კითხვა იყო, ამერიკა რატო მოქმედებს თავისი ინტერესებითო? ნუ რომელი ქვეყანა იცით თქვენ რომელიც თავისი ინტერესებით არ მოქმედებს? აი რომელი ქვეყანა იცით? უბრალოდ ჯაფარიძე უბნაოდა იმას რომ რაღაც კონკრეტულ ასპექტებში საქართველოს და ამერიკის ინტერესები ემთხვევა ერთმანეთს, მაგრამ ამას ვერ იგებდა, იმიტომ რომ დაბალი ინტელექტი აქვს უცნობს. უცნობი იგებდა ესე, რომ საქართველო ატარებს ამერიკის ინტერესებს. ჯაფარიძე ამას არ იძახდა. უბრალოდ რაღაც ასპექტებშიო ამერიკის და საქართველოს ინტერესები ემთხვევა ერთმანეთს. ის რომ რუსეთი არის მტერი, ის რომ რუსეთი არის ოკუპანტი, ის რომ ამერიკასაც და საქართველოსაც ნატოში გაწევრიანება უნდა, რომ საქართველოს უნდა რომ ნატოში შევიდეს, თვითონ საქართველო ამერიკასაც უნდა რომ საქართველო ნატოში შევიდეს, ან ბევრი თანხმედრა აქვთ ამ ქვეყნებს. ტყუილად მართლა ისეც ჰაერზე არ არის სტრატეგიული პარტნიორობა და მართლა არის უთხრა მე და ღარიბაშვილი ერთ აზრზე ვარ თუ და შენ ჩვენ აზრზე არ ახარო. ამაზეც წყობიდან გამოვიდა ნამდვილად და კიდე იმაზე გამოვიდა წყობიდან რომ ეს ღარიბაშვილი და ბიძინაო ალბათ ერთმანეთში ლაპარაკობენო, ანუ ამას ასაც იძახიანო, არჯერათ ამისონ პიარისთვის აკეთებენ ამ ყველაფერსო და მე ალბათ ერთმანეთში ლაპარაკობენ და იცინიანო რომ ამას მართლა ჯერაო. ამაზეც ნუ წყობიდან გამოვიდა, ეს მართლაც ესე არის, ანუ
რასაც უცნობა იტყვის, ანუ გაჩილადეს ანუ პირდაპირ ბრმად ჯერა, ანუ არც ამოწევს, არც არაფერი და უცნობის წევრები რასაც იძახიან იმათ, ნუ ყველაფერს რასაც იძახიან მართლა არ ჯერათ. უბრალოდ პროპაგანდისთვის იყენებენ, რომ თავის ამომრჩეველი დააჯერონ და ანუ ესეც ერთ-ერთი ამომრჩეველია უცნობი და ესეც იჯერებს. აი ეს არის და ეს ომზეც მოუვიდათ მათ განხეთქილება, ჯაფარიძეს მიაჩნია, რომ რუსეთი დაინგრევა. ამ სანქციების შედეგად რუსეთი დაიშლება. ხოლო უცნობს განსხვავებული პოზიცია აქვს. მას ესეთი რაღაცა თქვა, რომ ღმერთმა ქნასო, რომ დაიშალოსო, მაგრამ რომ არ დაიშალოსო? აქ რა ჩანს უცნობის მხრიდან? იცი, მას სურვილი აქვს, რომ რუსეთმა ეს ომი მოიგოს და რუსეთი არ დაიშალოს. ახსნი რატომაც. განა იმიტომ, რომ რუსეთი მას მოსკოს, როგორც ქვეყანა და ურჩევნია რა უკრაინას. არა, ესე არ არის. უბრალოდ თავისი პოზიციები რომ გაამართლოს. რა პოზიციები? ის პოზიციები, რომ საქართველო არ ჩაერთო ომში და აი შეხედეთ რა კარგი ქნა. თავისი პოზიციები და ქართული ოცნება რომ გაამართლოს, მაგიტომ სურს მარს, რომ რუსეთმა გაიმარჯოს, რომ სალაპარაკო კონდეს ოპოზიციისთვის და ხალხისთვის, რომ აი შეხედეთ რა სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ და შეხედეთ მე მართალი ვიყოფილვარ თურმე. აი ამის გამო, თავისი სურვილების გამო და ოცნების გასამართლებლად მას სურს, რომ რუსეთმა მოიგოს ეს ომი. ეს აშკარად გამოჩნდა გუშინდელ რამოდენიმე დღის უკანდელ ვიდეოში. ნამდვილად გამოჩნდა ეს. კიდევ იყო რამოდენიმე სულელური კითხვა, ნამდვილად სულელური კითხვა, ნუ ჯაფარა ესეთ რაღაცას ეუბნებოდა, რომ მე არ მსურსო რომ საქართველოს ჩაერთოსო ომში, უბრალოდ მე მინდა რომ განცხადებები უფრო კაფეო გახდეს. ანუ რუსეთი გავაღიზიანოთ ჩვენ, უნდა ვთქვათო რომ აფხაზეთი და ოსეთი უნდა გავიდეს რუსეთი. აი ეს რაღაცებს უნდა ვიძახდეთო. და რატომღაც უცნობს ესმოდა ესე რომ ჯაფარიძეს და მთელ ოპოზიციას სურს რომ საქართველოს ჩაერთოს ომში. ანუ ვერიგებდა. იმდენად დაბალი ინტელექტი მას ის ვერიგებდა. მას ქონდა სურვილი, რომ ჯაფარიძეს ეთქვა, რომ მეორე ფრონტი გავხსნათო. მაგრამ ჯაფარიძე ამას არ იძახდა. ჯაფარიძე იძახდა იმას, რომ განცხადებები უნდა გავამწვავოთ უფრო. ანუ გამწვავებაში რას გულისხმობდა? გულისხმობდა იმას, რომ აფხაზეთიდან და ოსეთიდან უნდა წავიდნენ რუსები. აი ესეთი განცხადებები უნდა გქონდესო. და იმას მაინც თავისებურად ესმოდა, რომ არა, გინდა თუ არა შენ გინდა, რომ მეორე ფრონტი გავხსნათ აქ. ესეთ რაღაცას იძახდა. და უკრაინელებსაც ადანაშაულებდა იმას, რომ 2008-ში რატო არ დაგვეხმარენ. ნუ ეს სხვა სიტუაცია იყო და მართლაც სხვა სიტუაცია იყო. ეხა ხუთდღიანი ომი იყო და ავი ხუთ დღეში რა უნდა მოესწროთ? მაგრამ ამაგერ 90-იანებში დაგვეხმარენ, ეხა აფხაზეთის ომი რომ იყო, ბევრი ადამიანის ევაკუირება მოახდინეს მათ ვერტალიოტებით, სადღაც 6000 თუ 7000 კაცის ევაკუირება მოახდინეს. ეხა სახელმწიფო დონეზე არ დაგვხმარებია როგორც ქვეყანა, მაგრამ რაღაც კონკრეტული დაჯგუფებები, ნაციონალისტური დაჯგუფებები გვეხმარებოდნენ. ეს მართლაც დასაფასებელი არის. უცნობი რატომღაც ამას არაფასებდა. უკვე პასუ, ანუ უცნობს უკვე არგუმენტები რო აღარ ყავდა, ნუ გადავიდა ნუ სხვა ნეგატიურ მხარეებზე. 2%-იანი პარტია ხარ და შენ რა უნდა შეცვალო და საერთოდ არაფერში ვაში რო არისო ისეთი კითხების დასმა დაიწყო, რაღაცა სულის არსებობის გჯერა. აუ რა ზელაპარაკობდნენ ტიპები? ანუ პოლიტიკაზე ლაპარაკობდნენ, რუსეთ-უკრაინის ომზე ლაპარაკობდნენ, საქართველოს პოზიციებზე ლაპარაკობდნენ და უცებ, ანუ ყველაფერზე რო პასუხს იღებდა და უცნობს კონტრარგუმენტი არ ქონდა, გადავიდა ისეთ რაღაცაზე, რომ ჯაფარას ეთქვა, რომ აი მე ათეისტი ვარ და ასე შემდეგ და რომ დაემსახურებინა ხალხის მხრიდან სიმპათიები უცნობს. და ესეთი კითხვა, სულის არსებობის გჯერა, საერთოდ არაფერში ვაშია რო არისო. მანდაც ვერ გაიგო უცნობს, შეხედა უცნობს გააზრების პრობლემა აქვს. აუ რასაც ისმენს გააზრების პრობლემა აქვს. ჯაფარამ ესეთი რაღაცა უთხრა. მე სულის უკვდავების არ მჯერა, მაგრამ ქრისტე რასაც იძახდაო, ეს არის სწორიო. ანუ ქრისტიანულ მორალისო მე მჯერაო, ეს არის სწორიო. მაგრამ იმის მე არ მჯერა, რომ ქრისტე ღმერთი იყო და სადღაცა წვერებიანი კაცი ზის და რაღაცა მითებს გვაძლევსო. და უცნობის პასუხი რა არის ამაზე? ანუ ესე იგი შენთვის ყველაფერი მოსულაო? ანუ ეს არ უთქვია ამ დროს ჯაფარას. და ჯაფარმა გასცა პასუხი, შენთვის ყველაფერი არ მოსულაო. ანუ ქრისტიანული მორალი შენთვის სწორი არისო. ქრისტე რასაც გადაგებდაო, იმ ყველაფერს ადამიანები თუ მიყვებიანო, ეს კარგი იქნებაო, მაგრამ მე იმის არ მჯერაო, რომ ქრისტე ღმერთი იყო. მაინც ვერ გაიგბოლოს, ანუ შენთვის ყველაფერი მისაღებიაო.
აი ესეთი რაღაც იყო. და ჯაფარას აიგივებდა უცნობი თანამედროვე ლიბერალებთან. აი ამერიკაში რო არიან 85 გენდერის რომ ჯერაც და შენ თუ ეტყვი რომ ორი გენდერი არსებობს და პირდაპირ იერიშზე რომ გადმოდიან. და ჯაფარა მაუხსნა რომ მე ეგეთი ლიბერალი არ ვარ, მე კლასიკური ლიბერალი ვარ, ანუ ძველი ლიბერალი, აი მე-18 საუკუნის დროინდელი ლიბერალი, ვაშინგტონი, რო იყო ეგეთი ბენჯამინ ფრანკლინი, აი ეგენი რო იყო ლიბერალი, ეგეთი ლიბერალი, აი ჭავჭავაძე ყავდა ჩვენ, ანუ ძველი ლიბერალი ვარო. მანდაც ვერ იგებდა ვერაფერს, მას უცნობს კონსპირაციული რაღაც თეორიების ჯერა და აძვი ვითომ კონსერვატორია და მას გონია რომ კონსერვატიზმით გადარჩება ქვეყანა. მანდაც ვერ უგებდა ჯაფარას. იმიტომ რომ უცნობი არის გაუნათლებელი, ინტელექტო და კიდევ მესამე რაღაცაც არის, ანუ აზროვნება უჭირს მას. აზროვნება ნამდვილად უჭირს, ნუ რასაც ეუბნებიან, ვერ იგებს და პატარა რაღაცებზე წყობიდან გამოდის. ანუ რაშიც ვერ ამტკიცებს, რომ თვითონ არის მართალი, ანუ ვერ მოყავს კონტრარგუმენტები, აი ეგეთ რაღაცეებზე იაგად შილაზე ღიზიანდება და წყობილებიდან გამოდის. ნუ ეს აშკარად გამოჩნდა ამ გადაცემაში და გამოჩნდა ის, რომ ჯაფარიძე ბევრად მაღლა იდგა ვიდრე უცნობი და სრული გაფარჩაკება იყო ეს. მე უცნობი ესეთი გაფარჩაკებული თავის გადაცემაში არც ერთხელ არ მინახავს. და ესეთი გამოსული წყობიდან უცნობი არც ერთხელ არ მინახავს. აი ნამდვილად არც ერთხელ არ მინახავს უცნობი ესეთი წყობიდან, ესე ყოფილიყო ესეთი წყობიდან გამოსული. აი მართლაც არ მინახავს. ძალიან ბევრი სისულელე უთრა, ახლა კიდე ვიხსენებ. ნუ შენ თავრობაში არიყავიო? ჯაფარიძე ეუბნება რომ მე არ ყოფილიო თავრობაშიო, როცა ნაციონალურ მოძრაობა ოპოზიციაში გადავიდა 2012-შიო, მაშინ მოვედიო. როგორ შენ არიყავიო? ანუ არ ახსოვდა, ანუ მას ახსოვდა რომ ჯაფარაც თავრობაში იყო, არა არ ვიყავიო. ხო იზიარებდი იდეებსო? ნუ მე ბენდუქიძის იდეებს ვიზიარებდიო. ბენდუქიძეს რა იდეებიც ჰქონდაო ეკონომიკურ საკითხებშიო, იმ იდეებს ვიზიარებდიო, დღემდე ვიზიარებ მაგასო. ამაზეც ვერ გასა. ხუამართლებდიო სისტემას. რაღაც სისულელეები დაიწყო. ჩაფარამ თქვა ესეთი რაღაცა რომ ნუ ქვეყანაში კრიზისი არისო, ნუ გარბის ხალხიო და ეს ნუ და მე უცნობი ეკითხები, ეს ვისი ბრალია რომ გარბის ხალხიო? რავი ჩემი ხო? შენი ბრალი, იმიტომ რომ ხელისუფლებაში ხარ. ანუ ნუ არ ვიცი, ესეთი აბსურდულ რაღაცებს ეუბნებოდა. როვა უცებ ჯაფარა წარმოედგინა რომ თავრობაში არის და ხალხი რო გარბის, ნუ ჯაფარას ბრალი არის და ასე შემდეგ. აი ესეთი დაბალი ინტელექტიოს გია გაჩჭირდეს და ჯაფარას მე მადლობას უხდი რომ უკეთესად გამოაჩინა ის რომ უცნობი არის უინტელექტო. ეს ისედაც ვიცოდით, მაგრამ ეხლა უფრო ბევრი ადამიანი გაიგებს თუ ეს ადამიანი როგორი დაბალი დონის ადამიანი არის და როგორი უინტელექტო და გაუნათლებელი ადამიანი არის. გია გაჩილაძე უკეთესად გააგებინა ზურაბ გერიშ ჯაფარიძე და ამისთვის მადლობას ვეტყვი ჯაფარას. ამით დაგემშვიდობებით, ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე ნახვამდის.